ვანუატუს აფხაზეთის დამოუკიდებლობაზე უარი არ უთხოვს განცხადება აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა. ვიაჩესლავ ჩირკბამ აღნიშნა, რომ წყნარი ოკეანის სახელმწიფოს აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ გადაწყვეტილება უკან არ წაუღია. ჩვენ ვანუატუს მთავრობის მხრიდან აფხაზეთის დამოუკიდებლობის არაღიარების შესახებ ოფიციალური ნოტა არ მიგვიღია, აცხადებს აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრი. შეგახსენებთ, რომ ვანუატუს მიერ აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ დე-ფაქტო მთავრობის წარმომადგენლებმა პირველად 2011 წლის მაისში განაცხადეს. Თუმცა 2013 წლის 20 მაისს ვანუატუს პრემიერმა მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრისას განაცხადა, რომ მისმა ქვეყანამ აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარების ანულირება მოახდინა. ვანუატუ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრის ფარგლებში, მათ შორის აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების ჩათვლით. ანუ თვითონ ეს ტექსტი მიუთითებს იმაზე, რომ ყოველგვარ სპეკულაციებს უნდა დაესხოს წერტი. დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების ოლქში, როგორც წესი, ასეთი მითითება არ ხდება, მაგრამ ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ ჰქონდა ადგილი ვანუატუს მხრიდან მანამდე ამ რეგიონის ოკუპირებული რეგიონების აღიარებისა, ამიტომ ჩავდეთ სწორედ ეს პუნქტი.